una di risgaladacere lo cero. Suis barbostanci sul serom rapavadi. Meravizzo di scene tu zeroja. Μόνα δίρις κανέ δάκερι λότσερο. Νου ξέρω σιά δάιτσε. Δάκερι λιτσέρο. Μόνα τι λέω μπεν. Γίζω Σιχαρούλιτε. Λέβαν Περικασουήλι. Νάνα Χωρίτη. Γίβι Κοτσλάτσε. Ρεζισόρι Ζουραπ Κανδελάκη. Χμής ρεζισόρι Ρωμαίο Τερ Γρηγοριάνι. Ρεδακτόρι Κέτι Τουαλτρελίτσε. Gishment. Alo. Gishment, gishment. Batoni Georgi vdan debit. Romeli khar. Gamarjoba, Batoni Georgi. Romeli khar metki. Batoni Georgi, chven SPS Pipkiadan gatsukhet. Javo. Shezguduli pasumis mdiablobis satarmo Pipkiadan. Me? Tkentan chveni ori tsarmomadgeneli mova, khom shin gaxdebit. Katso! Ra ginda chemgan ra? Ავეჯი, წაიღეთ, წაიღეთ! Როიალი, როიალიც! Ტელევიზორი და მასი არის ხო? წაიღეთ, არა! მეტი რა აღინდა, ჩილო, გამანებეთ რა, თავი, გამანებეთ რა! ბატონო გიორგი! ასო, რა აღინდა ჩემგან? გითხარით, ბინას არ გავყიდი! ბინა ჩემ სახელზეა გაფორმებული! Საქველმოქმედო საზოგადოებავად. მარტო ხელა მოხუც პენსიონერებს ეხმარებით. მოსა! მოსა! ნიკუშა ხარ? არა. გიო ხარ, არა, შემამაზა ხო? არა, შეპესე ფიფქიადან გატუხეთ. სხვაგან მოხდით, სხვაგან. უკაცრავად, ხო, ბატონი გიორგი ბრძანდებით. ხო, მერე? ესე იგი, დღეს შინიდან გასვლას არაპირებ, ხო? არა, არა. ვინ თქვენები, კაცო? მე რა შუაში ვარ? წადით ისეცებეთ, ვისაც ფულები ჩაუთვალეთ. არა, ბატონო გიორგი. წადით. ბატონო გიორგი, ჩვენ საქველმოქმედო საზოგადოება ვართ. მოვალთ, ახალწელს მოგიმოცავთ. სახალხო საჩუქრებს მოგართ. რა გინდა, ჩილო, ჩემგან? ჩემი გაჭირვე ვარ, მე ყოფა. გამანებეთ რა, თავი, გამანებეთ რა. ბატონო გიორგი, ფირას არ გილოცავთ ახალწელს. Чади шени. Ва, рагачи ეს საქმე. ახალ წელს კიდოცა. სულ ჩემი დარდი არა გაქვს. მოვლენ. მიხედებიან აქეთიკიც. რა გინდათ? რას მაგულებთ? ეს 4 კედელი გადარჩა და აჰა შეჭამეთ ბარემესეც. ეხ, ნიკუშ, ნიკუშ. აი, რაღაცას ვეძებდი და დამავიწყდა. ამაც მე სულელი გული ვარ, ხო იცი? გუში რო კარი არ გაუღე, ეხლა ეს მოიგონეს. შეპსე ვარ, შეპსე. შეპსე არა ისა. სულელი მე ვარ თუ თქვენა? გეს რო ცხვარი მიაბარო, რას უზამს? მუხთა ცხოვრება მოუნგაც. ო, როგორ არ აგი შენი პროცენტები? წადი ეძებე. მე რას მერჩიზმო? მე ჩამაბარე? თელი ცხოვრება სახლის მოწყობა შევალიე. ის საწყალის აცხონოს ღმერთმა აღარ გაძღა. ის გვინდა, ეს გვინდა. აჰა, სად ვარი ახლა? ფაფუ აღარ არის. ო, ნიკუშ, ნიკუშ.
ისე ახი არ იქნება რო ავდგე და ეს სახლი მართლა გავყიდო. ახალი წელი მოდის, ვიყიდი კაი ინდაურს, გოჩს, ხიზილოს. მეტა რაღის ხლა ხიზილოა. გიოს რა უყო, გიოს თორემ ნიკუშაზე ყველაფერი ახია. როდემდე იქნება ეს ცხოვრება არეული? ხო დაწყნარდება რა. ბოლო-ბოლო ხო ჩამოვა მერე? სანამ გიო ქალაქში იყო, მისი შიშით ვინ მოვიდოდა, ეხლა იციან რო აქ არ არის და შპს-ი ვარ. შპს-ს გაჩვენებდა თქვენა? არა, კარგია რო წავიდა, თორე მაგე ბაჩო დაიჭირეს, წუ დაიჭირეს, ჩხირო დაიჭირეს, გიოსაც დაიჭერდნენ. თავშია უარდაც, მე რო იქ ვიბრწოდი და შენე რო აქ მაყუთს აკეთებდი, მაიტახლა ის მაყუთიო. იშ, ეგარქია? ო, მოგარცემენ სუ კაპიკ კაპიკ ჩაგიწვია. სახშიც წამოყვებიან, არ გინდა? კარგია, დენი გვაქვს, ცოტა გათფა ქაურობა. ო, ნაბოხო მოკლეს საწყალი, საწყალი ნაბო. რომელი ხარ? ბატონო გიორგი, შიმბრძანდებით? რომელი ხარ მეთქი? ო, ბატონო გიორგი, გაგვიღეთ და ნახავთ. კაცო, ნიკუშა ხარ? არა, არა. აბა, გიო ხარ? არა, ბატონო გიორგი, თქვენ არ გვიცნობთ. კაცო, თუ არ გიცნობთ, რა გინდა ჩემგან რა? ბატონო გიორგი, ჩვენ შპს ფიფქიადან ვართ, სახალხო ზღვენი მოგართვით, და ცოტას გაგართობთ, ვიმღერებთ, ვიცეკვეთ. ზღვენი? რა ზღვენი? ჩვენ საქველმოქმედო საზოგადოებიდან ვართ. რომელი? წეღარო დარეკეს? დიახ. გილოცავთ დამდე გახალ წელს, მრავალს დაესწარით. გილოცავთ, გილოცავთ. ო, ეგრები ჩაგიცვამთ, კაცო. შენ ვითომ თოვლის პაპა ხარ არა? შენ კიდე ფიფქია. დიახ, დიახ. არა, შენ რას გეწყვით? ეგ გიტარა მართლა უნდა იმღეროთ? აბა რა, აი ძღვენიც მოგართვით, შემოიტანე. შეიძლება ამაგიდაზე ამოვალაგო? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. აი ეს ცივად მოხარშული ინდაური. რა კარგია. ეს გოჭი, გოჭი, ესეც ღვინო და ტკბილეული. ჭიქები ხომ გაქვთ, ბატონო გიო? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. შედმალაკე. თხილად. ხო. ეხლა დავილოცოთ და მე საახალწლო კონცერტიც გავმართავ. დაბძანთ, დაბძანთ, დაბძანთ. შენ ახლა უნდა დალიო? არა ბიჭო. ბატონო გიორგი, გიორგი არა? დიახ, დიახ. გაგიმარჯოთ. დიდხანს იცოცხლეთ? გმადლობთ, გენაცვლე. გმადლობთ. დაბძანდით, კალბატონო, ფერზე რატომ დახართ? მეც დავჯდები. ა, მაგაზი არა, ცოტა მორყეულია. ეი, ამ სკამზე დაბძანდით. მადლობთ. კიდე ყოფილა ქვეყანაზე ღვთისმიერი ხალხი. ეს რა მოგაფიქრა თქვენ და ლოცილებ?
დღეს თქვენს გარდა კიდევ ხუთ მარტო ხელასთან უნდა მივიდეთ. ღმერთი გადაგიხდით, მაგ სიკეთისთვის, ღმერთი. შენ რატომ არსო? მე არ მინდა. როგორ, ბატონი გიორგი სადღეგრძელოს არ დალევ? Ну да, ძალებთ. Არ არის აუცილებელი. გაგიმარჯოთ ბატონო გიორგი. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ბოლომდე, ბოლომდე. აი, აი ეგრე. ოჩახ. ა ბატონ გიორგი, თქვენ? თქვენ არ დალევთ? აი, არ დალევთ. მე ცოტა წნების მეშინია. მაგრამ დავლე რატომაც არა. გაგიმართ, ჩემო კარგე. მადლობთ, მადლობთ. აღარც კი მეგონა ასეთი ხალხი კიდე თუ არსებობდა. იცოცხლეთ, იძღეგრძელეთ. დიდი მადლობა. მაშინ ერთიც შევავსოთ? კარგი, რა გეყოფა, იქაც ხომ დალიე. მორჩი ახლა. შენ უკვე მთრალი ხარ. ძალიანაც კარგი. ახო და ბატონო გიორგი, ამ ჭიქით ჩვენს გაცნობას გაუმარჯოს. გაგიმართოთ. კარგად იყავით. კარგად. ბოლომდე, ბოლომდე. არ ვიმღეროთ. დიახ, ვიმღეროთ. მომეციე გიტარა. შეიძლება ეს გოჭი დავჭრა. რა თქმა უნდა. სულ ცოტას მოაჭრა. მონადირისგან დაჭრილო წერო ზღვის ბაღბოსტანში სულს რომ ღაფავდი მე რა ვიცოდი შენ თუ წერო ხარ მონადირისგან დაჭრილო წერო მონადირისგან დაჭრილო წერო ზღვის ბაღბოსტანში სულს რომ ღაფავდი მე რა ვიცოდი შენ თუ წერო ხარ მონადირისგან დაჭრილო წერო ო კარგი იყო არა? ჩემ გიოს უყვარდა ეგ სიმღერა. ვინ გიოს? ჩემ შვილიშვილს. ეხლა სად არის? ვინა? თქვენი შვილიშვილი. გიო. დიახ. მე რა ვიცი სად არის. როგორ? საკუთარი შვილიშვილი არ იცით სად არის? მაიცა, მაიცა. თქვენ იქიდან ხო არა ხართ, ა? სადიქიდან? იქიდან, უშიშროებიდან. ჩვენ ბატონო გიორგი შპს ფიფიადან გახლავართ. მარტო ხელა მოხუც პენსიონერებს ვეხმარებით. აბა რა დაკითხევს მიწყობთ აქა? ა ბაბექშია? კარგი ხო. ა ბაბექშია მერე? ა მერე არაფერი. და რა დაშავა? ვინა? გიო? არაფერი. რა უნდა დაეშვებინა? ხო, კარგი, კარგი, გასაგები. რა არის გასაგები რა? თქვენ მგონი მართლა იქიდან ახართ. აი, აბა აიღეთ ახლა თქვენი ინდაური და დახვეთ ახედა. ბატონო გიორგი. დახვეთ. ბატონო გიორგი, როგორ გეკადრება? ხომ გითხარი, ჩვენ შპს ფიფქიადან ვართ, იქიდან რომ ვიყოთ, თქვენ კი არ გითხავდით, ისედაც კარგად გვეცოდინებოდა ყველაფერი, თქვენ კარგად იცით ეს. ბატონო გიორგი. ო. რა ვიცი. ხო, კარგი, კარგი, კარგი. რა ვქნა? ჩემი შვილისა და შვილიშვილის გადამკიდეს უკაკებე და მილიცია მაგონდება. შვილი წყავთ? ო, ნიკუშა, გიოს მამა. ვა, ისიც? რა ისიც? ისიც ბაბექშია? ო. რათა? ხალხს დოლარებს ართმევდა, მერე გაიქცა. ახი ყოფილა. ვიზე? ვიზე და იმ ხალხზე. ეხლა მოდიან, არ მასვენებენ. გუშინაც იყვნენ, მაგრამ კარი არ გაუხე. რეკეს და რეკეს არი. ხო გეხმარებიან? ვინა? გიო და ნიკუშა. თავისთვის რა აქვს, რომ მე და მეხმარო? ვინიც შივრები არიან. აბა როგორ ცხოვრობთ? რა ვიცი, ცხოვრობ. წინათ ბიჭები მეხმარებოდნენ გიოს მაკაცები. ეხლა აბა
არა, სამათხოროთ როგორ გავა. გიორო ჩამოვიდეს და ქუჩაში მნახოს, გაგიჟდება, ძალიან თამოყარე ბიჭია. კარგი. კარგი, ბატონო გიორგი, ერთიც დავლიოთ რა გაშრაპელი. მომეცი. მე დავლევ. გიოს და ნიკუშას გაუმარჯოს. იცოცხლე, გენაცვლე, იცოცხლე. ვინ იცის? სად არიან ახლა? ამბობენ გიო ამერიკაშიო. რეის. ჩამოვლენ ბატონო გიორგი, აუცილებლად ჩამოვლენ. შემპიშაქარი, შემპიშაქარი. წერო სიმღერე. გიოს უყვარდა ეგ სიმღერა. ვერო და გიტარაზეც უკრავდა. ბატონო გიორგი, გიოს გაუმარჯოს. რა გინდა ბიჭო მეთქი? შინ და ეტიე, სად მიდიხარ, რომ მიდიხარ? რუს შენ მოერევი მეთქი? არაო. წავიდა და წავიდა. წასვით კი წავედით, მაგრამ მერე. კარგი, ხა არ გინდა. ერთდილით აეროპორტში წამიყვანეს. ბიჭები ჩამოასვენეს. იქნებ გიო ამოიცნო. წავყრები, რას ვიზამთ? დღესაც არ გამომდის თვალებიდან ცელოფანში გახვეული დამწვარი და მახინჯებული გვამები. ერთი ცხედარი მაჩვენეს, სახე არ ეტყობოდა. ვიღაც ბიჭის ჩამაცი და ქამარ შეხედეო. ეგეთი ქამარი ხო ქონდა გიოსო? ქამარი მართლაც მეცნო, მაგრამ ისეთი ქამარი მარტო გიოს ხوار ექნებოდა. კარგით. კარგით, ბატონ გიორგი, თვითონ დავლიოთ. გეყოფა, გეყოფა ახლა. გეყოფა, გაიგე? რა მეყოფა შეჩემ, რა მეყოფა რა. შენთვის გეუბნები, ხო მიცი, დათურები. აბა, რა ფხიზელმა უყურო ამ ცხოვრებას? ბატონო გიორგი. ხო, განსხვავებული სასმისი არ ხარ? არ გინდა, დამიჯერე, არ გინდა. ქონდა, როგორ არა, ხო? კარგი ყანწები მქონდა, მაგრამ ქონდა. არაუშავს. წვრილი ჭიქით დავლიოთ. არ გინდა, გეხვეწები, არ გინდა. ბატონო გიორგი, ჩვენ გაგვიმარჯოს. მაშინ არ მომწონდა. რა სისულელეს მღერის მეთქი. ეხლა ძალიან მომწონს. შენს კარგად მღერი ხარ. ალავერდი ბატონ გიორგისთან. მეც დავმიო. დავთვრები კაცო. კარგი. ჩვენ გაგვიმარჯოს. დიახ, მეორეც, მეორე ჭიქაც ბატონო გიორგი. აი, აღარ გინდა დაწყნარდი, გამოკვირდა. შენ მორჩი რა. წეროსი. იყოს წეროსი. მონადირისგან დაჭრილო წერო. ზღვის ბაღბოსტანში სულს რომ ღაფავდი. მე რა ვიცოდი შენ თუ წერო ხარ. მონადირისგან დაჭრილო წერო. მე რა ვიცოდი შენ თუ წერო ხარ. დირის დაჭრილო წერო. მოიცა. შენ მართლა თოვლის პაპა ხარ თუ? ოჰა. თოვლის პაპა ვარ, მავინა ვარ. ეგა. ეს პიპქია ვერ ხედავთ. შენ რა მაგასთან ცხოვრობ? ო, ბატონო გიორგი, მაგასთან ტყეში. ბიჭო, ზამთრის ცივ ტყეში. ბიჭო, ყური მიგდე, გაიგე შენ? წუ დაიჭირეს.
ბაჩო დაიჭირეს, ჩხიროც დაიჭირეს. ნაბო მოკლეს, შვილო, გაიგე? მოკლეს. ბატონო გიორგი, ვინ ნაბო, ვინ ჩხირო, ვინ არიან? წეროები, ბიჭო. წეროები. წეროები? ჰო! წეროები! დაჭრილი წეროები. დათვრა. არა. არ დამთვრალვარ. ცოტა დავვერდი. დავვერდი, ბიჭო, გაიგე. ძალიან დავვერდი. მისენი კიდე მოდიან. ყოველ დღე მაკითხავენ, რეკავენ და რეკავენ ამ ზარს. გამიმწარეს, ბიჭო, სიბერე. როგორია იჯექი და უსმინე იმათი ზარის რეკვას. რა უნდათ, შვილო, რა უნდათ შემგან? ზამთრის ცივ ტყეში ვარა. რა ქნათ, შვილო, ცოტა ხანს გაუძლოთ. გაუძლოთ, თორე მაგე წუ დაიჭირეს, ბაჩო დაიჭირეს, ჩხიროც დაიჭირეს. ნაბო მოკლეს, ბიჭო, მოკლეს, გაიგე? შენას გეტყვია რა მატირია ხმის კაცი. აი ხომ გეუბნებოდი. რას მეუბნებოდი? შეახვარო შენა, რას მეუბნებოდი? წესიერად მელაპარაკე. წესიერად არა? მიდომ კარგი საქმე გააკეთე, არა? ამას მაინც რატომ ასმევდი? ხოში მქონდა და იმიტომ. კარგი, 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 კარგი. ხო, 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 და მოკეტე. არიჩხუბოთ. ა, არიჩხუბოთ. მას და მაინც არიჩხუბოთ. თუ რალი უნდა შეხვდეს ახალ წელს? ო, რა ახალი წელი, ვის უნდა ეშენი ახალი წელი? დამთავრდა ყველაფერი, გესმის, დამთავრდა. ახალი წელიც და ყველაფერი აღარ არსებობს, დამთავრდა. მოკთა კუბო მუნდათ, ჰა? პროცენტები. სად არის თქვენი პროცენტები? ლეუბნები, ბინას არ გავყიდი. ბინა ჩემს სახელზია დაფორმებული მეთქი. ერთი ჩემი გიო იყოს აქა, მაგათ აჩვენებდა ზარის რეკვას. კამარი მართლა გეცნო? მე რა, კამარს რა ჭკუა აქვს? იქ ერთი ბიჭი ნაღმზე აგვიფეთქდა და ნაკოლკით ვიცანით. ნაკოლკით? ხო. ნაკოლკა სხვა. ნაკოლკა, ნაკოლკა. დიახ, ნაკოლკა სხვა, ბატონო გიორგი. გიო ამერიკაშია. გიო ამერიკაში. ხო, გავიგე, ამერიკაშია, გავიგე. კამარს, კამარს რა ჭკუა აქვს? ისი რამდენია ისეთი კამარი? ო, ბევრია, ბევრია ეგეთი კამარი. იქნებ შენს ისეთი კამარი გიკეთია? მე რაც? მე რაც? შეიძლება. შეიძლება მეც ისეთი კამარი მიკეთია. მაგრამ თავი ვერ ვიპოვნეთ. ნაკოლკა სხვა. ნაკოლკით ვისაც გინდა იმას იცნობ. ყველაფერი ვიპოვნეთ, ყველაფერი, გესმით, ბატონო გიორგი? ყველაფერი, ტანი, ხელები, ფეხები, თავი ვერ ვიპოვნეთ, გესმით? კარგი, დათნათი, კარგი. ხო, ბევრი ვეძებეთ, ბუჩქებშიც ვეძებეთ, ხევშიც, მაგრამ ვერ ვიპოვნეთ, ბატონო გიორგი. ვერ ვიპოვნეთ. ვაიმე, ვაიმე, ბატონო გიორგი, დაიწყო, ბატონო გიორგი, დაიწყო. არაფერი, უკაშინია. დაიწყო, უკაშინია. გესმით? ახალი წელია, ახალი წელი მოვიდა, ისმია. ახალი წელი, რა ახალი წელი დაიწყო? გესმით? უკაშინია, მოდი ჩემთან. მოდი. მოდი, ჩაგი ხუტო. ესე. ესე ხლა დამშვიდდი. დამშვიდდი. ახალი წელი მოვიდა, გესმის? ახალი წელი. ახალი წელი, ახალი წელი. ახალი წელი, ბატონო გიორგი. რა ქვია, ბიჭო, შენ? ჰა? მითხარი რა ქვია? მე არაფერი არ ვქვია, ბატონო გიორგი. როგორ თუ არაფერი? მითხარი რა ქვია? თუ გინდათ წერო და მიძახი. დაჭრილი წერო და მიძახი.
ვაიმე. მოტირი გოგო. მოტირი. მოდი, მოდი, შენ ჩაგიხუტო, მოდი. არიკიო. არიკიო, კარგი. კარგი. კარგი, დაწნარდი, დაწნარდი, დაწნარდი. აი. ახალი წელი მოვიდა. ცოტაც გაუძლოთ. ცოტაც გაუძლოთ. როდემდე იქნება ცხოვრება ესე არეული? ბოლო-ბოლო ხო გაწყნარდება. გაუძლოთ. ახალი წელი მოვიდა. ხო მოვიდა რა? ოდა გაუძლოთ. უნდა გაუძლოთ. ცოტაც. ცოტაც უნდა გაუძლოთ. თქვენ მოისმინეთ ნუგზარ შატაიძის რადიო პიესა „დაჭრილი წერო“. მონაწილეობდნენ გიზო სიხარულიძე, ლევან ბერიკაშვილი, ნანა ხურითი, გივი ქოჩლაძე. რეჟისორი ზურაბ კანდელაკი. ხმის რეჟისორი რომეო ტერ-გრიგორიანი. რედაქტორი კეთი თვალჭრელიძე. საქართველოს რადიო 2000 წელი.